მოგესალმე მეგობრებო, ჩემთვის ძალიან დიდი პატივია, რომ თქვენ გვერდით დგომის შესაძლებლობა მაქვს. უკვე მესამე თვეა, აუდიტორიას 15-ის წარმომადგენლები გამაგრებული ვართ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მე-6 კორპუსში. უკვე მესამე თვეა ჩვენ ვითხოვთ განათლების რეფორმას, რათა უნივერსიტეტში უკეთესი განათლების ხარისხი იყოს, რათა ჩვენს სტუდენტებს ჰქონდეთ საერთო საცხოვრებელში ცხოვრების შესაძლებლობა, რათა დაცული იყოს უნივერსიტეტის შიგნით ყველა ჯგუფის უფლება, მაგრამ სამი თვეა ჩვენ ბრძოლას არავინ არ პასუხობს, სამი თვეა გვაიგნორებენ, სამი თვეა ჩვენს გარიყვას ცდილობენ, სამი თვეა არ გვისმენენ და არაფერს არ აკეთებენ სტუდენტური ჯგუფების სასარგებლოდ. შესაბამისად, მათ სურთ, რომ ჩვენ ვიღაცებთან დავიგავოთ კავშირი რაღაც უცნაურ ჯგუფებთან ან უცნაურ ორგანიზაციებთან, მაგრამ ჩვენ ვამბობთ, რომ ერთადერთი გზა, რათა ხელისუფლებამ ხალხს მიაქციოს ყურადღება, არის ის, რომ გამოუცხადოთ ერთმანეთს სოლიდარობა. შესაბამისად, აუდიტორიას 15-ის დავალებით მე მოვედი აქ, რათა მამების თაობას, მებრძოლ თაობას, ჩვენი მებრძოლი სტუდენტების სახელით ვუთხრა, რომ ჩვენ თქვენ გვერდით ვართ და თქვენი სოციალური უფლებებისთვის ბრძოლას ვაგრძელებთ. ჩვენ ვამბობთ, ერთ რამეს უპირობოა ერთი საკითხი, უკამათოა ერთი საკითხი: საქართველოს სახელმწიფოსთვის მებრძოლ ადამიანებს უნდა ქონდეთ უფასო ჯანდაცვის სერვისებით სარგებლობის უფლება. ეს უკამათოა, უფასო ჯანდაცვა ყველა ვეტერანს. ამ მოთხოვნას ჩვენც ვიმეორებთ. და რაც მთავარია, ძვირფასო მეგობრებო, აბსოლუტური სირცხვილია ყველა თაობისათვის, ყველა სოციალური ფენისათვის, რომ დღეს ვეტერანი, რომელიც იარაღით ხელში ყველას გასაკეთებელ საქმეს აკეთებდა და ჩვენ სახელმწიფოს იცავდა, ეს ვეტერანი 22-ლარიან ანაზღაურებას იღებს. ეს არის ერის სირცხვილი, ეს არის კატასტროფა და ეს ვითარებაც აუცილებლად უნდა შეიცვალოს. აუდიტორიას 15-ის წარმომადგენლები, ხშირად ვამბობთ, რომ უნდა არსებობდეს ქვეყანაში პროგრესული გადასახადები, რაც ნიშნავს იმას, რომ ვეტერანები, ისედაც მცირე შემოსავლიანი ვეტერანები არ უნდა დაიბეგრონ, ხოლო ის ადამიანები, ბანკირები, საწარმოების მფლობელები, რომლებიც ატყალებენ და ამონებენ ხალხს, ორმაგად და სამმაგად უნდა დაიბეგრონ. 0% ბეგერა ვეტერანებს, 30% ბეგერა ბანკირებს. და მეგობრებო, მე მინდა გითხრათ, რომ ადამიანს ცხოველისგან განასხვავებს სწორედ ეს სოლიდარობის შეგრძნება, თანაგანცდის შეგრძნება, ერთმანეთის გვერდით დგომის შეგრძნება, ერთმანეთის გაძლიერების შეგრძნება. და როცა აუდიტორიელთა დავალებით თქვენთან ვავდიოდი, მე დამიკავშირდნენ რუსთავის აზოტის რიგი მუშები, რომლებიც ასევე ბრძოლაში არიან ჩართული, და მათაც თქვენს, რომ თუ შემდგებ უფრო დიდი დემონსტრაციები იქნება, უკვე არა გამაფრთხილებელი, არამედ სერიოზული დემონსტრაციები, ისინიც ამ საერთო სოციალურ პროტესტს შეუერთდებიან და თქვენ გვერდით იდგებიან. თუ ისევ ჩვენს იგნორს გააგრძელებენ, ჩვენს გარიყვას გააგრძელებენ, ჩვენ ყველა ეს ცალკეული ნაპერწკალი უნდა შევკრიბოთ, დიდი დემოკრატიული კონსონი უნდა ავაგიზგიზოთ, კანონიერი და დემოკრატიული, და მოთხოვოთ პასუხი ვეტერანებისთვისაც, სტუდენტებისთვისაც და ყველა სხვა ჩაგრული ჯგუფისთვისაც ჩვენს ხელისუფლებას. კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ თქვენ მარტო არ ახართ, არც თქვენი საავადმყოფოს თანამშრომლები არიან მარტო, ჩვენ ერთად უნდა ვიბრძოლოთ ამ ყველა სოციალური უფლებისთვის, თავდაცვის სამინისტროდან გათავისუფლებული თანამშრომლებისთვის და ყველა იმ ადამიანისთვის, რომლის დაჩაგვრასაც ცდილობენ, მაგრამ ეს დაჩაგვრა არ გაუვათ, არ გამოუვათ და ვერ მიაღწევენ მიზანს. გაუმარჯოს თქვენ ბრძოლას და იცოდეთ, რომ შვილების თაობის წარმომადგენლები ბრძოლის ველზე, დემოკრატიული ბრძოლის ველზე გამოვლენ, როცა კი თქვენ მოუხმობთ, როცა კი თქვენ მათ დაუძახებთ. დიდი მადლობა.